მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე ვითამაშებ Minecraft One Block Skyblock-ს და მოკლედ ამ პორტალში უნდა შევიდე, როგორც ვიცი. შევალ და იქ დაიწყება ის One Block. გავჩდით, როგორც ხედავთ, ერთ ბლოკზე ვარ. და მოკლედ დავიწყეთ პირველ რიგში ბლოკების მოტეხვას. მინდა რომ ძალიან კარგი, აი ჩესტი, როგორც ხედავთ. მინდა რომ ძალიან კარგი ბაზა მქონდეს და ვაშლებით, აი ამ ხესაც ავიღებ და აი მოკლედ ახლა ესე რაღაცას გავაკეთებ. ამას შევალ საზღვრავ. ამ და ჩესტ დავდგავართ და ჩავდებ აი ამ ნივთებს. შემდეგ ახლა დავიწყებ გავაგრძელებ ისე მოტეხვას და ვეცდები რომ ძალიან ბევრი რამე ვიპოვო. და თუ გინდათ რომ შემდეგი ეპიზოდი გამოვიდეს მალე, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და იქნებ 10 ლაიქს გავიყვანოთ ეს ვიდეო. ამით ძალიან გამხარებთ მე. და დიდი ბოდიში დაგვიანებისთვის საქმეები მქონდა. სწავლობდი და ვერ მოვახერხე რომ ვიდეოები გადამეღო. და ახლა მცალია როგორც ხედავთ და გავაგრძელებ ვიდეოების გადაღებას. ჩესტი? ოპა, თორჩი, 6 თორჩი და სიდები. ჩავარდი, ერთხელ მოვკვდი, მაგრამ არც ისე დიდი კაი ნივთები არ მქონდა, რომ და არც ისე არ გამხარებია რა, იმიტომ რომ ეს არც ისე კაი ნივთები მქონდა რა და რა უშავს რა, იმედი მაქვს მეორეჯერ აღარ გამემართება ეგეთი რაღაც. ქათამი! ოპა, ძაი ქათამი გვყავს. შემდეგ ეპიზოდამდე შევინახავ და ამიწერეთ კომენტარებში მოვკლა თუ არა ეს ქათამი. და აქ იყოს რა დროებით, არაფერში არ მიშლეს ისედაც ხელას. სად რომელს ვტეხავთ? ხო, ამას. არაფერში არ მიშლეს ეს ქათამი ხელს და რავი. ოპა, ღორი! ღორი ძმა. რა მაგარია? რა მევასა უკვე? ცხვარი! აუ, რამდენი რაღაცა მაქვს? ძალიან მაგარია. ოპა, ორი ღორი მყავს. მოდი, ახლა ესეთ რაღაცას გავაკეთებ. ამ ღორებს გავამრავლებ. და როგორ ახლა ნახოთ. იმედი მაქვს ჰეიბეილები მიწვევი. ჰეიბეილი მიწყვია ჩესტში. იმედი მაქვს. კაი, მოკლედ ჩესტიდან ამოვიღებ ახლა. აუ, არ მიწვია. კაი, არ უბრალოდ. გავაგრძელოთ გოტეხვა და რამე ამომიყვება იმედია. რამეს. არაფერი ისეთი ჯერჯერობით, აი ხე, ჯერ ქათამი. ორი ქათამი მყავს და ძალიან ბევრი ღორი. კაი, 27 ეს 27 მიწა მაქვს და ამას გავადიდებ უფრო. ამას გავადიდებ და ვეცდები რომ დავატიო ეს ამდენი ღორი და ეს ამდენი ღორი, ცხვარი და ეს ქათამი. ვეცდები რაღაც. ვახ, არა, ეს არ მინდოდა, ესე არ მინდოდა. მოვტეხოთ და დავუწ. როგორც ხედავთ, ესეთი ბაზა მაქვს უკვე. გავფართოვდით საკმაოდ, ისე. ძალიან მაგარია. ძალიან, ძალიან. ღორი, არ ძრო. ძრო ხარ ძმა რა ღორი. და ესეც მე მგონი ეს ულიმიტო საჭმელი გვიქნება, რადგან ეს ძრო ხო გვაქვს. ეს ძრო ხო გვყავს. ეს ამდენი ცხოველი. მოვკლა თუ არა მეგობრებო დამიწერეთ. მიდი გავათავისუფლებ ახ ცოტა გავადიდებ ადგილს. და ხეს დავთესავ. აქ და აქ. ეგ არის. ცხოვრებო ცხოველებო ისე იყავით იცოდეთ, სწორედ აქ ხოცავთ ბიჭო. 126 ბლოკი გავტეხე უკვე ამასობაში. რაც ესე ვტეხავ და ასე რაღაცებს ვინახავ რა, ასე რომ ვთქვათ. ჩესტი. უპა, არმორ ტრიმი და ყვავილები. სხვადასხვა ფერის, რაც გამომადგება. ასე თუ ისე. ძალიან გამომადგება ეს ყვავილები სხვათა შორის. კაი, ვუტეხოთ. ამას ჩავდებ, ჩავალაგებ, მოდი ჩავალაგებ ამას ჩესტებში. ესე და ესეც არმორ ტრიმიც აქ ჩავდოთ რა. ავაგრძელოთ მოდი ახლა. ისევ ჩავარდი, მოკლედ რა არის ეს რა? კაი, არა უშავს. ყველაფერი მოსვლია. ძალიან ბევრი რამე მოსვლია. რო? არა უშავს. გადავიდეთ ისევ. მოდით მეგობრებო. ეს ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. თუ გინდათ რომ მეორე ეპიზოდი გამოვიდეს, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და ბაბაი!